9-15 ივნისი სიღბლიანი ზოდიაქოს ნიშნები. ნახოთ, ვის ანათებს ვარსკვლავები ამ კვირაში. ტყუპები. მზე და მერკური შენს ნიშანში ერთიანდებიან, ეს შენს ტრიუმფალურ ენერგიას ნიშნავს. იდეები გეცვლება ოქროში, შენი სიტყვები პულსირებს. ყველაფერი გარშემო შენს სასიკეთოდ იწყებს ბრუნვას. კირჩხიბი. ვენერა შენი ნიშნისკენ მოდის და შენ სიყვარულის, სითბოსა და ხიბლის ცენტრში ექცევი. ამ კვირაში შენი ემოციები ბრწყინავს და გულები შენსკენ მოიჩქარიან. შვილდოსანი. გახსნილობა, ახალი იდეები და მოულოდნელი წინადადებები. შენთვის ეს კვირა გაფართოებისა და სულიერი თავისუფლების დროა. თუ რისკავ, იმარჯვებ. ქალწული. მთვარის პოზიცია გაძლევს მყარ, სტაბილურ ბიძგს. კარიერული და ორგანიზაციული წინსვლა შენს წინაშეა. დაგეგმე და მიიღე შედეგი. გახსოვდეთ, იღბალი მათ გვერდით დგას, ვინც გაბედავს, ირწმუნებს და იმოქმედებს. რომელი ნიშანი ხარ? დაწერე კომენტარებში. და არ დაგავიწყდეს, გაიღიმე, იღბალი შენს გვერდითაა. სრული ასტროლოგიური პროგნოზი შეგიძლიათ იხილოთ ჩვენს YouTube არხზე ბედნიერ ვარსკვლავზე დაბადებული.